დღეიდან ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ყველა სამსახურმა მუშაობა გააგრძელა. თანამშრომლებმა პროტესტი შეწყვიტეს და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებას შეუდგნენ. მოქალაქეების მიღებაც ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. რაც შეეხება საკრებულოს რიგ გარეშე სხდომას, ამის შესახებ მუნიციპალიტეტის მერმა საკრებულოს დღეს განცხადებით მიმართა. საკანონმდებლო ორგანოს თანხმობის შემთხვევაში დღის წესრიგში ისევ საჯარო მოხელეების საშტატო ნუსხის დამტკიცების საკითხი დადგება. ყველა სამსახური მუშაობს შეფერხებების გარეშე და მოქალაქეების მიღებაც გრძელდება მუშაობა მათ პრობლემებზე. პროტესტი არის შეწყვეტილი, ველოდებით საკრებულოს გადაწყვეტილებას. ჩვენი თანამშრომლებიც ამ გადაწყვეტილების შესაბამისად ვიმოქმედებთ, მაგრამ გვაქვს იმედი იმისა, რომ ჩვენს თანამშრომლებს უკვე ამ კვირაშივე მიეცემათ ნორმალურ პირობებში მუშაობის საშუალება.